თუ ეს ცხოვრება სამართალია. იმ ხალხს რას ერჩით, რას ლანძღავთ, ვინც თავის გასატანად იპარავს რამეს. იმათ პირიქით გვერდში დაუდგეთ და არა ოთხ კედელ შუაში აღმოჩნდეს. ამას ეძახით სამართალს, ამას ეძახით ცხოვრებას. დღითი დღე მიწას გვართმევენ, ჩვენს ტერიტორიებიდან გვდევნიან. აგერ სოფელი ატოცი. რუსები თავზე აზიან, ყოველ დღე შიშით გებიან, ყოველ დღე შიშით წვებიან. და ამას უწოდებთ სამართალს. ეს არის თავისუფლება. გავიხსენოთ ჩვენი დაკარგული მიწები, აფხაზეთი, ოსეთი. ეს ხომ ჩვენი ტერიტორიებია. გავიხსენოთ ისიც, 2008 წლის დაღუპული გმირებიც. ზოგი საფლავიც კი არავინ არ იცის. აქეთ რუსეთია, იქით ამერიკა. ერთმანეთში იბრძვიან ჩვენი პატარა ქვეყნისათვის. თქვენ კიდე ვერ გაგიგიათ რა გინდათ, ან ვისკენ გინდათ. ყველაფერს ჯობია ერთი რამ. შევეშვათ ერთმანეთში კამათს და დავილს და იმაზე ვიფიქროთ, როგორ დავიცვათ ჩვენი სამშობლო.